მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, FM-ში 100.5 გადაცემაში მთელი დღე რუბრიკა სტუმრის დრო დადგა, რომელსაც მე ქეთევან ბერძენიშვილი წარმოგიდგენ და დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან აი ბაგაბაღების გაერთიანების დირექტორი დავით წიტაიშვილი და ბავშვთა განვითარებისა და დაცვის სპეციალისტი კონსტანტინე სვანიძე. დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ბატონ დათო, გილოცავთ პირველ რიგში სულ ახლა ხანს დაინიშნეთ თქვენ აი ბაგაბაღების გაერთიანების დირექტორად და მიუხედავად იმისა, რომ თქვათ თქვენს წინამორბედსაცა ზოგადად გაერთიანებას ბევრი რამ ქონდა გაკეთებული ბაგაბაღებისთვის და უპირველესად იმ ბავშვებისთვის, რომლებიც სწავლობენ ჩვენს ბაგაბაღებში, თქვენ მაინც ალბათ გასაკეთებელი ძალიან ბევრი გაქვთ. თუმცა მოდით დავიწყოთ იქიდან, რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ბავშვი გაიზარდოს ნორმალურ ჯანსაღ და ისეთ ატმოსფეროში, რომელიც ხელშეუწყობს მას სრულ განვითარებაში. მოგესალმებით, მიესალმებით ჩვენს რადიო მსმენელს, დიდი მადლობა მოწვევისთვის. დიახ, ერთ-ერთი ყველაზე სათუთი და დიდი ორგანიზმია ჩვენი ქვეყნისა და ჩვენი ქალაქისთვის ბაგაბაღების გაერთიანება, რომელთა ძალიან სენსიტიურ თემას ვეხებით, ბავშვების აღზრდას ვეხებით, როგორც თქვენ ბრძანეთ, გაკეთებული მართლაც ბევრია, კიდე უფრო ხრმათ უნდა ჩავიხედოთ ჩვენ საკითხებში, უფრო გავაძლიეროთ მუშაობა, ჩვენ გვაქვს პრიორიტეტები, როგორც თქვენ აღნიშნეთ, რა არის აუცილებელი და საჭირო. პირველ რიგში ეს არის სწორი და ჯანსაღი კვება. მინდა მოგახსენოთ ამასთან დაკავშირებით, რომ სამჯერად კვებას ემატება კიდევ ერთი ეგრეთ წოდებული წახემსება, რომელიც 12 საათზე იქნება ბავშვებისთვის. ეს არის ფოსტნეულის ან ხილის დამატება ბავშვებისათვის, რაც ესე ვთქვათ ძალიან კარგია. ჩვენ ამასთან დაკავშირებით თანხებს ალბათ ცოტას დავამატებთ ჩვენს ბიუჯეტში. ჩვენ 3 დღეა, ну 4 დღეა რაც მე ფუნქციონერობა დავიწყე როგორც დირექტორმა და ეს დღეები თითქმის აი ამ საკითხებს მოვანდომეთ, რამეთუ ფორს მაჟორ სიტუაციაში ვართ. ისეთ უნდა გამოცხადდეს ტენდერები, რამე 2018 წელს კვება იყოს ბავშვების გამართული. ასე რომ ჩვენ გვაქვს იქ გაწერილი პირდაპირ სახელმწიფო სტანდარტების მიერ, რომ 1200-1300 კალორია მიეწოდეს ბავშვებს, ან დაემატა სწორედ ეს ესე ვთქვათ წახემს. ძალიან სკრუპულოზურად მიყვები ჩვენ აი ამ საკითხს, იმიტომ რომ შეიძლება ერთი პურითაც მიეწოდოს 1200 კალორია, მაგრამ ჩვენ ეს გვაქვს ჩაშლილი, დღეების მიხედვით გაწერილი. ანუ ბალანსირებული კვება იქნება. აუცილებლად აი ამას ვცვლით თვითონ. იმიტომ რომ კვებასთან დაკავშირებით წინა წლებში იყო ხოლმე ძალიან დიდი ესე ვთქვათ თქმა მოთქმა, რომ ხან საუბარი იყო იმაზე, რომ მოძველებული კარაქი იყო შეტანილი, ხან ხორცის პროდუქტები და ასე შემდეგ, რაზეც იყო როგორც მე ვიცი მსკავსი, მაგრამ ერთი მინდა ესე ვთქვათ ჩვენ საზოგადოებას უთხრას, თუ რომელიმე მომწოდებელმა ვთქვათ არ მოიტანა ესეთი პროდუქტი, რაც უნდა მოაწოდოს ბაგაბაღებს, ის პროდუქტი ბავშვებამდე არ მიდის. აი კონტროლს ვინ უწევს ამას? ამას უწევს IP, უწევთ ჩვენ ყავს შესაბამისი სტრუქტურები, ვინც ამას ყოველდღიურად ამოწმებს, იმდენად რომ ეხა აი ვცვლით მაგალითად ფხიანი თევზიც კი აღარ შეგვაქვს, რომ ბავშვებს რამე ზიანი არ მიადგეს, თქვათ აი თანხობრივად იზრდება ის, რომ თქვათ სხვაგვარი უფრო უკეთესი ხარისხის თევზი შევიდნენ და აი ამას ამ რეჟიმში მუშაობთ ახლა ყოველდღიურად ამ კუთხით თანხები იზრდება და გუშინ სოციალურ ქცელ შექმნის სარგებლო შემთხვევით ვეთქვით ერთ ქალბატონს ეწერა ლამის არ დახურავდნენ და არ დავეწევთო არა შემოწირფასება, მე და დაგამშვიდოთ, არ თუ დაიხურეს, არამედ პირიქით თანხები იზრდება, კიდე უფრო უკეთესი იქნება, როგორც ხდება, ესე ინფრასტრუქტურა ბავშვებისა, მათი ჯანსაღი გამარემო, მათი სუბსიდია. აი ზუსტად მინდათ, რომ აი ეხლა კითხოთ ჯანსაღ გარემოზე, რა იგულისხმება ჯანსაღ გარემოში, იმიტომ რომ დეფინიცია არის ძალიან ესეთი ფართო, აი ამ ჯანსაღი გარემოს და კონკრეტულად თქვათ აი ბაგაბაღების მოსწავლებმა, რომლებიც 5-6 წლის ასაკამდე არიან ბაღში, რა უნდა ისწავლონ და როგორ უნდა გაჯანსაღდნენ ეს. კი ბატონო, სანამ სწავლამდე მივარ, თქვა ბატონო, კეთე უნდა გიყვეთ, რომ ჯანსაღ გარემოში იგულისხმება პირველ რიგში გამართული ინფრასტრუქტურა და უსაფრთხო გარემო. რამეთუ ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რაც სწორკვებასთან ერთად არის, იმიტომ რომ ბავშვები უნდა იყონ უსაფრთხო გარემოში და მშობლები უნდა იყვნენ მშვიდად, რამეთუ ისინი ტოვებენ მთელ დღეს განმავლობაში ბავშვებს, ზოგი საოჯახში, ზოგი სამსახურში მუშაობს და მათ ამდა კონტექსტ შიში იმისა, რომ ბავშვები შეიძლება იყვნენ უსაფრთხო. და აი უსაფრთხოება შემდეგ მათ ამ სულიერ საზრდოს მი
იწოდება, რაც ჩვენ დებულებების მიხედვით, შინაგანაწესის მიხედვით, ბევრი სახელმძღვანელოს მიხედვით გვაქვს ჩვენ და მუშაობენ პროფესიონალი კადრები და ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში არა მარტო ვზრდით ჯანსაღ გარემოში ჯანსაღს ბავშვებს, არამედ მათ ვაწოდებთ სულიერ საზრდოსაც და ამ კუთხითაც გვაქვს ძალიან ბევრი აქტივობები. ბატონ დავით, თქვენ ბრძანეთ მშობლები რომ იყვნენ შვიდად და როგორ მიგაჩნიათ მშობლები როგორ უნდა იყვნენ ჩართულები თუნდაც სამღვდელო პროცესში და რამდენად ითვალისწინებთ თქვენ მათ როლს მშობლების როლს? აუცილებლად მომავალ კვირაში მე ვაპირებ შევხვდე ბაღის ხელმძღვანელებს და ვთხო მათ შემეტკინონ აგრეთ წოდებული გრაფიკი, რომ შევხვდე აუცილებლად მშობლებს, იმიტომ რომ არის ორი მხარე, ერთი მხარე აქეთ ჩვენ ორგანიზაცია სახელმწიფო, ვინც რუნავს ამ ბავშვებზე და მეორე მხარე მშობლები, თქვა რომ ეს იყოს ჰარმონიული, იმიტომ რომ ეს ხიდის ორი მხარეა, სადაც შუაში არის ბავშვი და რომელი მხარე არ შეიძლება ჩაიწიოს, რამე თუ ბავშვიანი არ მიყვენთ, ამიტომ მე უნდა მოусმინო აუცილებლად მშობლებს, რა არის, როგორ არის, რა მიაქვს ბავშვებს, ასე თქვა ბაღიდან დაწყებული ფიზიკური სატუთე სერვის სულიერი საზრდოთი დამთავრებული, ასე რომ ინტენსიურ კავშირში ვიქნები მშობლებთან. დიდი მადლობა და ჩვენთან სტუდიაში გახლავთ ბავშვთა განვითარებისა და დაცვის სპეციალისტი ბატონი კონსტანტინე სვანიძე. მოგესალმები და დიდ მადლობას მოგახსენებთ. Ну, იმ საკითხებზე რაც ახლა მე კითხები დაუსვი, თქვენ მიიღეთ პასუხები და ჩვენმა რადიო მსმენელებმა, თუმცა არის კიდე თემები, რომლებზეც ესე ვთქვათ, უკვე გახმაურდა იგივე სოციალურ ქსელებში ისაკითხები, რომელიც ბატონმა დავითმა დაანონსა და თქვა. მაგრამ ბატონო კოტე, თქვა როგორ მიგაჩნიათ, აი რა უნდა იყოს ბავშვისთვის, იგივე თქვა 2 წლიდან 6 წლამდე ასაკის ბავშვისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რა არის და რისი მიღება უნდა შეძლოს მას სამღვდელო დაწესებულებებიდან, ბაღებიდან? მოგესალმებით ყველას, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მესამები რადიო მსმენელებს, მე თავიდან დავიწყებ, სულ თავიდან საიდან დაიწყო ამ ყველაფრის ფორმირება 2005-2006 წლის დეცენტრალიზაცია და სტრუქტურის გარდაქმნა სკოლამ, ადრეული აღზრდისა და სკოლამდელი განათლების დაწესებულებებში. ჩვენ საქართველო, კავკასია ძალიან დაბალი დონის დასწრებით გამოვირჩევით, ბავშვები ის უმეტესობა ამ წლებში არ დადიოდნენ ბაღებში, რადგანაც იყო ეკონომიკური კრიზისი, მშობლებს არ მიაჩნდათ რომ ბაღებში იყო ის უსაფრთხო გარემო, რომელზეც ვისაუბრებ აუცილებლად, სადაც ბავშვებს შეეძლებოდათ რომ სხვადასხვა უნარი განვითარებინათ და ასევე მშობლებს ეჭვეპარებოდათ იმაში რომ ბაღი მისცემდა იმას, რასაც ვერ მისცემდა, რაც უნდა მიეცა ოჯახს. ამის შემდეგ მოხდა ფორმირება, შეიცვალა კანონმდებლობა და დღესდღეობით გვაქვს ძალიან კარგი კანონი ადრეული აღზრდისა და სკოლამდელი განათლების შესახებ, სადაც ყველაფერი კარგად არის გაწერილი. ჩემი საზრით დიდი თუ მი ყვებით ამ ყველაფერს, ისეც უამრავი სამუშაო გვექნება 2018-ში, უკვე ბევრი რამე არის გასაკეთებელი ბავშვების რაოდენობებთან დაკავშირებით, ჯგუფებთან დაკავშირებით. 2020 წელი არის ჩვენთვის ესე ვთქვათ წითელი ხაზი, სადაც თვითონმა ბაღმა უნდა მოასწროს უამრავი რამის შეცვლა. დღესდღეობით საუბრობთ ჩემი აზრით იმ საჭიროებებზე, რომელიც შეიძლება იყოს აისბერგის ზევით, მაგრამ არ იყოს დაკმაყოფილებული თვითონ ბაზისური საჭიროებები. ჩვენ საუბრობთ ბავშვის საჭიროებებზე, მაგრამ რაც ამ პროცესში ჩართულს ვერ ხედავ ბავშვებს. კონვენცია, რომელსაც საქართველომ მოაწერა ხელი და რატიფიცირებულია უკვე, იქ არის სახელმწიფო დავალდებულები, ანუ სახელმწიფოს ვალდებულებები, რომ დაიცვას 4 უფლების შესახებ: სიცოცხლის, დაცულობის, განვითარების და ჩართულობის უფლება. ანახან ბავშვები ქრჩება ხოლმე და ფასადური, ესე რომ ვთქვათ, ფასადი არიან ხოლმე ჩვენს მიმდინარე პროგრამებში. ბაღი, როგორც კანონი გვეუბნება, უნდა უზრუნველყოფდეს ბავშვის ფიზიკურ განვითარებას, ბავშვის ემოციურ განვითარებას, ბავშვის სოციალურ განვითარებას და ძალკე გამოყოფილი არის მშობლების განათლება და მხარდაჭერა. ეს არის ის ძირითადი კომპონენტები, რომლის ისილოს და მე მინდა აუცილებლად ასევე კითხო კოტე და ბატონმა დავითმა, ჩვენს კოლეგა მედია საშუალებაში ისაუბრა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებთან დაკავშირებით, რომლებიც არიან და ხშირად ბაღებში მაგალითად არ ნაკლებად არის ადაპტირებული გარემო აი ამ ბავშვებთან და როგორია ზოგადად
ინკლუზიური განათლების როლი და სისტემა, აი დანერგილი რამდენად არის? ინკლუზიური განათლება არის განათლების ერთ-ერთი მიდგომა, რომელიც არის ინდივიდუალურ მიდგომებზე დაფუძნებული, სადაც თითოეული საჭიროება განურჩევლად საჭიროებისა, ეს იქნება ეთნიკური თუ ეს იქნება სხვა ინტელექტუალური და ფიზიკური, უნდა იყოს ბავშვდემორგებული. სამწუხაროდ დღესდღეობით ვხედავთ ადამიანებს, რომლებიც დასაქმებლები არიან, მათ არ გააჩნიათ კომპეტენცია ცოდნა იმისთვის, რომ ინდივიდუალურად იმუშაონ სხვა საჭიროებებზე, რადგანაც თითოეული საჭიროება ინდივიდუალური და მიდგომებს მოიცავს მაღალ ჩართულობას. გამომდინარე იქიდან, რომ ქუთაისში უამრავი ბავშვი არის საკლასო ოთახებში, ხანდახან ხვდებით 50-60, აქ ინდივიდუალურ მუშაობაზე ზედმეტია საუბარი და მივდივართ იმ დონეზე, სადაც იყო ესეთი სტრუქტურები ბავშვთა, ასე რომ ვთქვათ, 100 და 80 ბავშვი როცა ხვდებოდა და იქ ინდივიდუალური მუშაობა იკარგებოდა. სწორედ სახელმწიფოს მიზანი არის, რომ 2018 წლის 1 აპრილიდან გვექნება ჩვენ ესე რომ ვთქვათ ესეთი სხვარი, სადაც თითოეული ჯგუფში ფორმირება უნდა მოხდეს არაუმეტეს 15 ბავშვის და აი ესეც უდიდეს პრობლემას წარმოადგენს და მშობლებს ჩართულობასე ვიტყვი. მშობლებს სამწუხაროდ დღესდღეობითაც გონიათ, რომ ბაღი არის რაღაც ესეთი ძიძასავით დატოვების ადგილი, სადაც მიიყვანენ ბავშვს და როცა გამოყავთ ეკითხებიან: ჭამა? ან ხო არ დაისვა არა? რა ისწავლა ნაკლებად, ან სწორად ფორმულირება შეკითხვების? და აღმზრდელ პედაგოგები და აღმზრდელები ორმაგ სტრესში واردებიან, რადგანაც ისინი უნდა მიყვნენ მეთოდოლოგიას და აქვე მშობელი, ასე რომ ვთქვათ, მისი დასმული შეკითხვები საერთოდ არ პასუხობს ამ ყველაფერს. განმშობლებს აინტერესებს, ანუ ძალიან მნიშვნელოვანი არის მშობლების ჩართულობა, რადგანაც არა მხოლოდ ბაზისურ უნარებზე დაკმაყოფილება, სადაც არის კვება და არ დაისვა, რომელიც რაღაც შემეცნებაზე უნდა იყოს გადასული. კი, ბატონ დათო, მე ვფიქრობ, რომ აბსოლუტურად სწორად აღნიშნა ბატონ მაკოტიმ და თქვენ, რაც ისაუბრეთ, იქიდან გამომდინარე მშობლების ჩართულობასთან დაკავშირებით, ხო, რამდენად აუცილებელია და რა უნდა იცოდეს მშობელმა ბაღის, მისი შვილისა და მისი ურთიერთობის, საკუთარი ურთიერთობების შესახებ. მაგრამ აქვე არის ერთი მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ზუსტად აი კანონმდებლობასთან არის, უნდა მოვიდეს შესაბამისობაში პედაგოგები, რომლებმაც უნდა უზრუნველყონ ბავშვების სხვადასხვა მიმართულებით განვითარება. და იმ სიტუაციაში, როდესაც ბაღში ერთ ჯგუფში არის ძალიან ბევრი მოსწავლე, რამდენად შეიძლება ეს მოხერხდეს? ან მასწავლებელი იყოს ამ პროცესთან ადეკვატური, ან ბავშვებმა მიიღონ შესაბამისი ცოდნა? მე ვეთანხმები ჩემს წინაგამოსილას იმ საკითხში, რომ ძალიან გვაკლია, ესე ვთქვათ, კადრები სამწუხაროდ ქუთაისში, ვინც აი ინკლუზიური განათლების კურსით შეზღუდული შესაძლებლობებს ბავშვებთან იმუშავებს. სამწუხაროდ ეს არის რეალობა, რასაც ვერ გავექცევით. აი ამ კუთხითაც ჩვენ ფიქრობთ, ესე ვთქვათ, მუშაობის გაძლიერებას, კადრების გადამზადებას. მერჩერად სახაცოთა ძნელია გადაწყვეტილების მიღება, იმიტომ ეს ეს თანხებთან არის მოგეხსენებათ დაკავშირებული. ასე რომ ფიქრობთ იმასაც, რამდენად ეს არის შესაძლებელი თუ ცალკე ხომ არ გავაკეთოთ, თქვათ, ისეთი ორგანიზაცია, სადაც თქვათ განსაკუთრებული საჭიროების ბავშვები იყვნენ, მაგრამ ეს ანუ ბევრი რამეზე ვფიქრობთ, მინდა თქვათ, არა, ეს აბსოლუტური ინტეგრირება, ინტეგრირებული, მაგრამ იცით, აქ თქვათ საფუძველი, თქვათ, ერთ ვერსიათ ეს რატომ იყო? კადრების სიმცირე. კადრმა ხომ უნდა იმუშაოს არა და სანამ ქუთაისში კადრები გვეყოლება, აი ამ კუთხით ვეძებთ რაღაცა გამოსავალს, თორე ეს აპრიორი ვთქვათ გადაწყვეტილება ამაზე მიღებული არ არის. ანუ ფიქრობთ ჩვენ ამ საკითხზე, ამას მინდა ხაზი გავსვათ, რომ რაღაც გამოსავალი ვნახო, იმიტომ რომ ვთქვათ, იმ ათეულობით ბავშვი როზის და ერთს რო განსაკუთრებული ვთქვათ, მეურვება სჭირდება, ეს სწორად აღნიშნეს პედაგოგს, არ შეუძლია და ვერ შეუძლია ფიზიკურად, თან მას ჭირდება შესაბამისი კვალიფიკაცია. ხო, ასე რომ ფიქრობ ჩვენ ამ საკითხზე, ბაღების რაოდენობა რამენაირად გაიზარდოს და არ იყოს ელემენტარულად ერთ ჯგუფში, ვთქვათ, 40 ბავშვი. იმიტომ რომ ახლა მე მაგალითად რო დამაინტერესა ამ თემამ, ხო, ევროპული გამოცდილება გადავავლე თვალი და მაქსიმუმ არის, ვთქვათ, 15, უბრალოდ 11 ბავშვი ერთ ჯგუფში, სადაც ნუ მეტი ბავშვი არ არის ელემენტარულად იქ და ნუ მაშინ არ უნდა იყოს. არც უნდა იყოს, ხო? ნუ 10 ბავშვი არის ყველაზე ოპტიმალური ვარიანტი და ამ შემთხვევაში რა პრობლემების წინაშე ვდგავართ, ბატონ დავით?
პრობლემების პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ფინანსების სიმძიმე. მქონდა ქალაქის მერთან საუბარი, ჩვენ ინტენსიურად მუშაობთ იცის მან აი ამ პრობლემების შესახებ, ვცდილობდით რაღაც თანხები მოგვეწიებია, იმიტომ რომ იქნება ყოველწლიურად თითობაღი მაინც დაემატოს რომ მოხდეს ესე თქვა განტვირთვა ბავშვებისა და რაღაც სტანდარტზე დავჯდეთ, იმიტომ რომ ეს არის არა მარტო თქვა ევროკავშირის მოთხოვნა, არამედ ჩვენი პირველ რიგში ჩვენი ბავშვების უსაფრთხოების საკითხი ხო? და პედაგოგის შესაძლებლობების, აუზელის შესაძლებლობების ხო რაღაცა ზღვარზე გადის ხო ის ადამიანი, ასე რომ ჩვენ ნამდვილად ფიქრობთ, ვცდილობთ ამ საკითხს სამწუხარო 2018 წელში ვერ ხერხდება ესე ვთქვა კიდევ ერთი ბაგაბაღის დამატება, მაგრამ ყველაფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ 2019 წელში მაინც დაემატოს, რომ რა შეიძლება განტვირთვა მოხდეს. არ არის დრო ვიცით სამწუხარო ძალიან გაგვიჭირდება ჩვენ ვიცით აი ამ რეალობის შესახებ და ქალაქი ამას ვერ შეძლებს. ჩვენ ერთ-ერთ გეგმათ ქალაქის მერს ისიც აქვს, ვთქვათ, ცენტრალურ ხელისუფლებას თხოვოთ ამ კუთხით ესე ვთქვათ დახმარება, იმიტომ რომ სტანდარტს ადგენს სახელმწიფო. ჩვენ სახელმწიფო შეიძლება ნაწილობრივად, მაგრამ ჩვენი ფინანსებით. მივხვდით ხო? ამიტომ ეს უნდა მოვიდეს შესაბამისობაში და ამიტომ იქნება ცენტრალური ხელისუფლებიდან რაღაცა თანხა წამოვიღოთ. გულხელდაკრეფილები ამ კუთხით ნამდვილად არ ვართ, იმიტომ რომ ბავშვს ეხება ეს ყველაფერი და ჩვენ სხვა გზა არ გვაქვს, სხვა გზა გამოსავლო მაქსიმალურად გავაკეთოთ ყველაფერი, რომ რაღაცნაირად ეს განტვირთვა და ჩაშლა და ეს ყველაფერი მოხდეს და ჩვენ ვუშაობთ ამასთან. როგორ უნდა მოხდეს ბატონო, რა მექანიზმები შეიძლება სახელმწიფო მამ მიმართულებით ამუშაოს? მე მოდი თავიდან კომენტარს გავაკეთებ ინკლუზიურ განათლებასთან დაკავშირებით. ბატონო დავით, ფიქრობ რა თქვენი წინააღმდეგობა ზოგადად სახელმწიფო ასე რომ ვთქვათ მიდგომებს და ინკლუზიურ განათლების პრინციპებს თქვენი განცხადებით, რადგანაც ჩვენი მიზანია, სახელმწიფოს მიზანია ინკლუზია, ინტეგრაცია და ბავშვს, რომელსაც აქვს განსაკუთრებული საჭიროება, საერთოდ არ აინტერესებს სახელმწიფო მის უნდა გააკეთოს, იმიტომ რომ მას აქვს აღებული ვალდებულებები და ბავშვს და მშობელს ეს არ აინტერესებს, რადგან სახელმწიფო მაიყო ამის შესახებ ვალდებულებები და ის რომ ის მოითხოვს განსაკუთრებულ ზრუნვას და ინდივიდუალურად მიდგომებს, ეს არის ჩვენი პრობლემა, საზოგადოების ეს პრობლემა, კადრის პრობლემა, გადამზადების და ფინანსების, ეს ბავშვს არ აინტერესებს. რადგან ჩვენი მიზანია თითოეული ბავშვის ინკლუზია, ინტეგრაცია და არანაირად მათი განსაკუთრებულობა, ან ხშირ შემთხვევაში როცა მაქვს ხოლმე ნანახი, როგორი მიდგომები გააჩნიათ აღმზრდელ პედაგოგებს და აღმზრდელებს განსაკუთრებულ საჭიროებს მქონე ბავშვებისთვის, ეს არის პოზიტიური დისკრიმინაცია, გამოარჩევენ ხოლმე თალკე დასვამენ და ეს ესეთია, ეს ესეთია. კადრსაც შეხედა გადამზადებას, მათ გადამზადებას ფიქრობ ძალიან დიდი რესურსი უნდა ჩაედოს, ასევე უნდა განისაზღვროს ეს ადამიანები ექვემდებარებიან თუ არა, ან მათი ღირებულებები გადააფასდება თუ არა, რადგანაც ბავშვი არის განსაკუთრებულ და ადრეულ აღზრდა განათლებაში და სკოლამდე განათლებაში, მის ფსიქიკაში მიმდინარეობს ის პროცესები, სადაც ეს არის განმაპირობებელი. UNICEF-ის კვლევებს მოვიყვან. მაგალითად, სადაც გვეუბნება, რომ მომავალი ქვეყნის დასაქმებული ახალგაზრდა, ნაკლები კრიმინალი, სოციალური ადამიანები ზუსტად ბაღის ასაკიდან, სკოლიდან, განათლების დაწესებულებებიდან გამომდინარეობს. აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ერთად ყველას გაკოჩდეს ხედვა, რამდენი ხანი ჩვენ სპეციალისტები მუშაობთ, რომ ინკლუზია და ინტეგრაცია, ეს არის მნიშვნელოვანი, არ მოხდეს ამის ცვლილება. რაც შეეხება ფორმირებას ჯგუფში, ხა 60 და 50 ბავშვი როცა ერთ ჯგუფში არის, იქ აზრი არ აქვს უბრალოდ მუშაობას, რა უნდა უზრუნო, ერთადერთი ფიზიკური უსაფრთხო გარემო, რომ ბავშვმა თავი არ დაარტყოს აღზრდელმა, რამდენ ბავშვი უნდა იმუშაონ. იქ დაკარგულია ინდივიდუალური მუშაობა, იქ დაკარგული არის თითოეულის რაღაც განსაკუთრებული ჩართულობა. ინკლუზიურ განათლებასაც რომ თავი დავანებო, თითოეული ბავშვი ამ საკში ინდივიდუალური, როგორც თითოეული ადამიანი ინდივიდუალურ მიდგომებს საჭიროებს და მათ აქვს საკუთარი ემოციები, უამრავი რაღაც გამოზიარებელი, ისინი აქტიურები არიან ფიზიკურად, მათ უნდა კონდეს ფიზიკური აქტივობის სივრცე. 60 ბავშვი ერთ ოთახში, მე მაქვს ნახე რომ ერთ ადგილზე ბრუნავდნენ, იმიტომ რომ სივრცე არ გააჩნიათ და ამ საკში მათი ფსიქოსენსორული და ნატიფიკაციური მოტორიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანია მათი ფიზიკური განვითარება, რადგან ზუსტად ეს ასაკი არ წახდება ფორმირება. და რამდენად არის მაგალითად ის, რომ მე მაგალითად აი საერთოდ არ შემიმჩნევია, რომ ბავშვები გაყავდეთ თქვა ბუნებაში. გასაგებია რომ შეიძლება ცუდამინდებში და წვიმიანამინდებში ეს ვერ მოხერხდეს, მაგრამ ანუ ბავშვების ერთ-ერთი აქტივობა ესეც ხომ არის, არა, ბუნებაში გაიყვანო, რაღაცა შემეცნებითი ესეთი საგანმანათლებლო პროგრამა მოამზადო და ელემენტალოდ იმ ოთახებში არ იყოს მთელი დღე იმ ოთახში, რომ ამ კუთხით თუ გეგმავთ რა იმეცვლებას ბატონო და
ამ კუთხით შესაძლებელი არაფერი არ არის, იმიტომ რომ გაყავთ ეზოში ბავშვები, ვერ დაგათანხმებით იმაში, რომ მარტო ოთახში ყავთ გამოკეტილები, ეგრე ნამდვილად არ არის, სხვადასხვა აქტივობებია, ნუ არ გამიჩი რა თქმა უნდა გადიან. ზოგიერთ ბაზ ბატონო დავით ეზო საერთოდ არაა. ხო, ნუ ეს კიდევ ისეთი პრობლემა, რაზეც ჩვენ აქ თქვა ერთი და იგივე ენაზე საუბრობთ, რომ არის ძალიან ბევრი პრობლემა და ეს არის თქვა ცოცხალი ორგანიზმი, აი როგორც თქვა აღნიშნეს აქ ჩვენ ვართ სახელმწიფო სტრუქტურა და სახელმწიფო კანონმდებლობასთან წინამდებობაში არანაირად არ მოვალთ, არის ერთი რამდენიც გაგვსურდა და მეორე რამდენიც არის ამის შესაძლებლობები ადამიანებო, ხო ვიცით რა საცხოვრობ როგორ ცხოვრობ ჩვენ ქვეყანაზე, რა რესურსია რომელიც გვინდა რომ გამოსწორდეს და გვინდა და გამოსწორდეს და მაგისთვის რომ ჩვენ მერწმუნეთ თითოეულ აღზრდელზე უფრო, მაგის ხელმძღვანელზე უფრო, IP-ის ხელმძღვანელზე უფრო, სახელმწიფოზე უფრო, არავის არ უნდა ის რომ ყველაფერი დალაგებული იყოს, თუ ეს ვინმე ინტერესებს შეადგენს მერწმუნეთ ეს პირველი ჩვენ ინტერესებს შეჭადეს, ხო? პიროვნულათაც ვისვით ერთმე და ვიცით რომ აი რაღაცა გვიკეთებია და ყოველთვის ვცდილობთ რომ რაღაცა გამოსავალი ვიპოვოთ. ეს არის საერთოდ ცოცხალი პროცესი. ერთი მაგალითი მინდა მოვიყვანო, აი ევროპა ვახსენეთ აქ ევროპული განათლება, აი მაგალითად ვიცი გერმანიის მაგალითი, გერმანია არის მეკა, ხო? განათლების და უსაფრთხოების. ჩემი შვილი პირადად მუშაობს, სწავლობს გერმანიაში, სტუდენტია და მუშაობს ბახში. სტუდენტი, ხა წარმოგიდგენიათ გერმანიაში რო სტუდენტს შეუშვებენ სამუშაო და რის გამო იცით, გეტყვით. რამოდენიმე წლის წინ გერმანია მიიღო ეგეთი კანონი, რომ ყველას ესე ვთქვათ, არ იყო მანამდე აუცილებელი სკოლამდელი დაწესებულებაში მიეყვანა მშობლებს ბავშვი. ეხლა კანონი მიიღო გერმანიამ რამოდენიმე წლის წინ, რომ სავალდებულო გახდა. ამიტომ ბავშვთა რაოდენობები დაემატა და სპეციალისტები კვალიფიკაციური ფიცერ იყო მონათესავე, თქვათ, ვინც იყო ან სტუდენტი, აი ერთ მაგალითს გეუბნები, რაც პირადად ვიცი სიღრმისეულად დაამატეს და ესე ვთქვათ შეუშვეს სამუშაოდ. ანუ ეს პრობლემა, მიხვდით, ყველგან მეტი, ზოგან მეტი, ზოგან ნაკლები. ზოგან არის კვალიფიციური კადრი, ზოგან არის ფინანსები, სადაც უფრო გამართულია ყველაფერი, ზოგან ეს არ არის. ჩვენ ახლა ფეხს ვიდგამთ, ხო, ამ კუთხით და სწორედ აღნიშნე 2005 წლიდან დაიწყო, ხო, ეს ყველაფერი. ასე რომ ეს არის პროცესი, სადაც ჩვენ ვეძებთ გამოსავალს, ვეძებთ რა ვქნათ, ფინანსები როგორ მოვიძიოთ, რა გასმოსავალი ვიპოვოთ. ასე რომ იცით რა სირთულეებია, იცით რა. ну მე განსაკუთრებით ვიცი, მეტყვი ჩავიხედე და აქედან გამომდინარე, მინდა რომ პრიორიტეტები გამოიყოს და რაღაცა მიუყვეთ ნაბიჯ-ნაბიჯი ამ ყველაფერს. დიდი მადლობა და კოტე ბოლოს აი შეგაწყვეტინე დიდი ბოდიშის მოხდით და მინდა ისევ გააგრძელო აი ბავშვის ფიზიკურ განვითარებასთან დაკავშირებით ის ფუნქციები, რომელიც ვთქვათ აი ამ ასაკში 2-დან 6 წლამდე ასაკის ბავშვს უნდა კონდეს გამომუშავებული, რა მიიჩნევა მნიშვნელოვნად როგორი ტიპის დატვირთვები. 0-დან 6 წლამდე ბავშვის განვითარება არის ძალიან მნიშვნელოვანი. განსხვავებულ უამრავ ეტაპს გაივლის და როგორც მისი ფსიქიკა, ისევე მისი ფიზიკური ფორმირება სხვადასხვა ეტაპებზე სხვადასხვანაირად ხდება. აქ უნდა აღინიშნოს, რატომ ფიზიკური განვითარება? მოკლედ, დაახლოებით იმაზე, რომ ჩვენი კანონი გვევლინება, რომ ბავშვი უნდა განვითარდეს სოციალურად, უნდა განვითარდეს ემოციურად, უნდა განვითარდეს მის კოგნიტურად და ერთ-ერთი შემამალი არის ინტელექტუალურად, ფიზიკურად. ამას აქ ძალიან მნიშვნელოვანია ბავშვის ნატიფი და მსხვილი მოტორული სისტემის განვითარება. ეს არის ნატიფში იგულისხმება ჩვენი თითები, რომ სკოლამდე ესე ვთქვათ მას გავარჩიებული კონდეს თითები განვითარდეს, ასე მსხვილ მოტორულ ფუნქციებში იგულისხმება ხელები, ფეხები და ამას აქვს მოგხსენებათ, თუმცა ბავშვები ნახავ ძალიან აქტიურები არიან, მუდმივად რაღაც აკოპირებენ მოძრაობებს, მიბაძულებებს, ანუ უდიდესი ენერგია აქვთ და უბრალოდ თამაშით და მოძრაობით აღიქვამენ და სწავლობენ გარემოს. რადგანაც თუ ისინი არ მივიდნენ და სხვა სენსორული სისტემა მათი ასე ვთქვათ არ მოხდა დაკმაყოფილებას ხოლმე შეგრძნებების, არ მოხდა მათი აცოცება, დაცოცება, ცეკვა, თამაში, ან ეს არის მათი გზა იმისთვის, რომ განვითარება შეისწავლონ. რადგანაც ბავშვები სწავლობენ თამაშით. და თამაშით ბავშვები ესეთ სიწყნარით ადრე იყო, მე როცა სკონდელი და აღზის დაწესებულებაში დავდიოდი, მას გვათამაშებდნენ, რომ ესეთ ხელები უნდა წაგვე ხო უკან და სიწმინდე და 1 საათი ხო და ერთი უნდა ყოფილიყავით ჩუმად. ეს არის სრულად მიუღებელი, რადგანაც ბავშვი თამაში წავალ და ყველაფერი უნდა იყოს მისაჭიროებაზე მორგებული. კიდევ და კიდევ ხელ გამეორდები, რომ სკონდელი აღზის დაწესებულება ზოგადად 2005 წლის შემდეგ უამრავმა სხვადასხვა სისტემამ განიცადა ფორმირება, განვითარება, მაგრამ სამწუხაროდ ამ სისტემაში ძალიან დიდი ძვრები არ დამდგარა, რადგანაც
ბაზისური საჭიროებები არ არის ხშირად დაკმაყოფილებელი. უსაფრთხო გარემო არ არის მხოლოდ მხოლოდ ის რომ ბავშვმა არ გადავარდეს ბანჩიდან, ეს არის ემოციური უსაფრთხო გარემო, ეს არის პედაგოგიდან ძალადობრივი დამოკიდებულება, ერთმანეთის ბავშვებში ერთმანეთის დამოკიდებულება, შობლის ერთმანეთთან ყველანაირი სტრუქტურირებულად უნდა იყოს ყველაფერი მორგებული ბავშვზე და ეხლა მე თუმეტეს შევეხები კანონი, რომელიც ახლახანს რა მივიღეთ, ეს არის რეფერირების დოკუმენტი, აქამდე ბაღები არ იყვნენ პასუხისმგებელი, ამასთან დაკავშირებით ეხლა უკვე ევალდებულებად გააკეთონ სწორად იდენტიფიკაცია შესაძლო ძალადობაზე, ეჭვის ფორმირება და საერთოდ გააკეთონ შესაბამის სტრუქტურაში საერთოდ გადამისამართება. ის ბავშვი თუ არის უგულებელ ყოფილი, ის ბავშვი თუ არის ძალადობის მსხვერპლი, ემოციურად, ფიზიკურად დაან ეჭვი აქვს პედაგოგებს ამისა და გააკეთონ ევალდებულებად გააკეთონ. მაინტერესებს ეს უკვე უნდა იყვნენ ესე ასე რომ ვთქვათ ინფორმირებული ამ შესაძლებლად, არიან თუ არა გადამზადებული ამაში, აქ თუ არა ცოდნა, იციან თუ არა როგორ უნდა იყოს საფუძვლიანი ეჭვი, ეჭვი როგორ უნდა გაუჩნდეს, როგორ უნდა იყოს მშობლის გაძლიერება, მისი ჩართულობა, განათლება, მხარდაჭერა, ამ ყველაფერში არიან თუ არა სპეციალისტები ჩართულები. და მე ასევე არ მინდა ხა გამოვიდეს ეს რომ მე ვეწინააღმდეგები აღზრდელ პედაგოგებს და აღზრდელებს, რადგანაც ისინი მიზერულ თანხაზე მუშაობენ და მოგახსენებათ რომ ეკონომიკურად ისედაც გაჭირებულ ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანი არის ფინანსური დაინტერესება და მოტივაცია. ამიტომ ორ მხრივი პრობლემა არის, ეს არის კადრის არაკვალიფიცირებული კადრის სიმრავლე და პლუს დაბალი ხელფასები, რომელიც განსაზღვრავს მოტივაციის ერთ-ერთი ფაქტორია. აი ამასთან დაკავშირებით რა იგეგმება, რადგან შეიძლება ჩვენ გავდავამზადოთ ეს მასშტაბლებლები და ესენ აგძლებს კითხვა თქვენი მისამართი და ნამდვილად. ვიცი, ვიცით რაც ახება ზალადობას, იქიდან დავიწყებ. პირველი, ასე ვთქვათ, სამსახურში მისვლის შემდეგ, რაც მომიწია, ვთქვათ, შევიდი თეატრზე დოკუმენტურად გაფორმება, ეს იყო საკუთური, რომელიც გამოსადე ამოზელს, იმიტომ რომ შეიძლება ზალადობა ბავშვის მიმართ იყო ამაზე საშევარ შემოსულას, რომ უმკაცრესი ვიქნები აი ამ კუთხით. ცოტა ისე ხატუნად ხვით ის ხვერი არ შემოვარდეს ბავშვს, არა მარტო ფიზიკურად, არამედ მის სულიერ სამყაროს რამე არ მიადგეს, მე ვიქნები პირადად ამის გარანტი. დიდი მადლობა. მე რა თქმა უნდა ეს ისეთი საკითხია, რომელიც ჩვენს მომავალ თაობას და ბავშვის აღზრდაზე მნიშვნელოვანი ალბათ ნაკლებად თუ მოიწევება სხვა საკითხი და მინდა გისურვოთ წარმატებები ნამდვილად ბატონო დავით. დიდ მადლობას მოგახსენებ სტუდიაში მობრძანებისთვის, ასევე დიდი მადლობა კოტე სვანიძეს, რომელიც გახლავთ ბავშვთა განვითარებისა და დაცვის სპეციალისტი და მე იმეც ვიტოვებ, რომ ნაკლებად იქნება ხა პრობლემების გარეშე ვერ ვიარსებებთ ალბათ, სანამ ზოგადად ჩვენს ქვეყანაში არ აღმოიფხვრება ის ძირეული პრობლემები, რომელზეც ჩვენ საუბრობთ, მაგრამ მე მინდა ვისურვო, რომ რაც შეიძლება ნაკლები პრობლემის წინაშე აღმოჩნდეთ ჩვენ ბავშვთა საკითხებთან და ბავშვთა აღზრდის საკითხებთან დაკავშირებით. დიდი მადლობა, თქვენ უსმენთ რადიო ძველ ქალაქს FM-ში 100.9.